რამოდენიმე დღის წინ დამიძახა სახელი, სამზარეულო შევიყავი და მესმის სახელი ნინო. 7 წელია ინსულტი რაც გადაიტანა და ვერ ვძვით ამ დაავადებას და 7 წლის მანძილზე პირველად წარმოსთქვა ჩემი სახელი. 7 დღიანი მასაჟის შემდეგ. ჩვენი მუშაობის შედეგად პირველ რიგში ეხლა პაციენტი უნდა დაჯდეს. შემდეგ საწოლზე ჩამოჯდომა უნდა ისწავლოს. ამის შემდეგ უკვე დგომას უნდა მივეჩვიოთ. ჩემთვის ეს თანადგომა, ეს დახმარება მეორე სიცოცხლე. იმედია იმის, რომ როგორღაც ისევ წამოვდგებით ფეხზე. იმედია იმისა, რომ სიცოცხლე გაგრძელდება და გაუძლებთ ამ ყველაფერს. მადლობა ყველაფრისთვის. სამი ფუნქცია, ეს არის თავის აწევ-დაწევა. ეს მეორე არის საწოლის სიმაღლეზე აწევ-დაწევა. მეტნი გვესაჭიროება მეორე ეტაპისთვის, როდესაც უკვე წენს გაიმყარებს და შეძლებს დაჯდომას. მინდა უდიდესი მადლობა გადავუხადოთ ჩერნოვეცკის ფონდს. ეს ჰიგიენის საშუალებებიც ფონდის დამსახურებით გვაქვს შეძენილი. დიდი რაოდენობით გვჭირდება ჰიგიენის საშუალება. ნაწოლების ლეიბი. მუდმივად გვჭირდება მედიკამენტები, დღეში 8 დასახელების წამალს ვიღებთ. ფიზიოთერაპია აუცილებელია, რომ გაგრძელდეს მასაჟები. ნუ ტირიხარ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.